Saakashvili, Saakashvili, წინააღმდეგ ფოთის ეკონომიკური ზონა პრეზიდენტის მიერ გაკრიტიკებული პირველი საკუთარი პროექტი არ არის. ბოლოთვის განმავლობაში მიხეილ სააკაშვილმა ჯანდაცვისა და ერთიანი ეროვნული გამოცდების სისტემა, ბანკების მუშაობა და ავიაკომპანიების ფასები დაიწუნა. Არა და ოპოზიციაში 9 წლის წინ იყო. შეცდომების აღიარება და საკუთარი ხელისუფლების კრიტიკა სააკაშვილის სტილი არ არის, რა არის ეს წინა საარჩევნო სვლა თუ წარსულის მელანქოლია. სანდრო კაკაბაძე არ გვაქვს. Trump-მა რო დაინახა ჩვენი პალმების განათება უკვე შეუკვეთა თავის ობიექტებისთვის და ლუსტრაზე პირი გააღო და ამჟამად თუ სადმე შავი ზღვის პირეთში ასეთ სილამაზე დევს შემიძლია ხელმეორედ შევჭამო ჩემი გალსტუკი. აი ეს თეატრი დიხის მართლა მსოფლიო მასშტაბის რასაც ქვია ლენდმარკია და ეს ხი პრეზიდენტისგან სარეაბილიტაციო პროგრამის თუ ახალი ხიდის ქება დიდება ჩვენ ბევრჯერ ვხსმენია საქართველოსში ხომ ძალიან მაგარი და მსოფლიოში საუკეთესო ბევრი რამ არის თუმცა მაღალფარდოვან ტონს ახალი უცნაური ინტონაცია შეემატა ზონამ როგორც ჩვენ მოველოდით ისე არ გამართლა იმიტომ რომ წარმოებული გასე იყო შიგი და ეს ჯერჯერობით ძალიან ნელა მიდის. პრეზიდენტისგან ნეგატიური განცხადებები ხშირად მოგვისმენია, მაგრამ მათი სამიზნე ძირითადად შევარნად ის დროის გადმონაშთები იყო. საკუთარი პროექტების კრიტიკა სიახლეა. ხოლო ისე იყო სტანდარტი როგორც ჰოლანდიაში და უხთი 300 ლარს და 200 ლარს აქვს. არ შეძლებელი. ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდ ჯგუფს ჩვენ ქალაქებში, ჩვენი მოქალაქეების, რომელიც თქვენ მიერ არის გაღატაკებული. ისე დავყავით საზოგადოება პრივილეგირებო ცხვირაწოულ ასეთ ტიპებად. და დანარჩენ საზოგადოებად. ყველა ეს განცხადება ბოლო ორი კვირის განმავლობაში გაკეთდა. მედია ექსპერტი ნინო დანელია მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილმა წინა საარჩევნო კამპანია ღიად წამოიწყო. პრეზიდენტს სურს, რომ მთელი, თქვათ, ის წარუმატებლობა ან კრიტიკა მისი პროექტების მიმართ მიმართოს მისი გუნდის წევრებისკენ ამომრჩეველ კითხვას, რომ ეს მისი პირადი პასუხისმგებლობა კი არ არის, ეს არის, თქვათ, ვიღაცა ადამიანების ბრალი. საერთო და პოლიტექნოლოგიების ექსპერტი კახა კახიშვილის შეფასებაში საკმაოდ ორიგინალური იყო მისი აზრით პრეზიდენტის საკუთარი თავის ოპოზიციაში გადავიდა. მე მახსოვს მაგალითად საქართველოსი პარლამენტის თავმჯდომარე როდესაც იყო მთავრობის ოპოზიციაში. მე მახსოვს შევარნაძის დროს როდესაც ზოგიერთი მინისტრი თითქოს ოპოზიციონერებდა, მაგრამ პრეზიდენტი რომ ყოფილიყო ოპოზიციაში, მე ეგეთი რამე არ მახსოვს და დღეს ვიხილე 2013 წამდე სააკაშვილი ოპოზიციის წარმატებული ლიდერი იყო. ექსპერტების აზრით, ის ამ დროის მელანქოლიაში ჩავარდა, ან თავს ოპოზიციაში დასაბრუნებლად ამზადებს.